ძალიან ცუდია ეს და არ მინდა ლაპარაკი, უკვე ხმა აღარ მაქვს. რაღაცა შემეცოდა და არ ვაპირებდი გატანებას არავის დიდებით. ვაიმე, ძალიან ღადაობა. გამარჯობათ ირინა. როგორ ბრძანდებით? ია ვარ, ქალთა სილამაზის ცენტრ ფემინას ხელმძღვანელი. ირინა, ხვალ 4 საათზე ფემინაში ვატარებთ კონკურსს. მის ფემინა. დიდი სურვილი მაქვს, რომ იყოთ ჟიურიში. მოხვალთ ხომ? დიდი მადლობა, გელოდებით. გამარჯობა. მოდი. მომიყევით ეხა? რა ხდება? ტარდება მის ფემინა. ყოველწლიურად ვატარებთ ამ კონკურსს. გოგონები არიან სამოდელო სტუდია გრაციადან და შევარჩევთ ერთ-ერთს, რომელსაც ერთი წლის მანძილზე ექნება უფასო მომსახურეობა მთელი ცენტრის. ძალიან მომწონს. წავიდეთ. დავსხდეთ. ეხლა ჩვენ ავირჩევთ აი ამ თვითონ უმეტესობა არის სამოდელო სტუდია გრაციას მოდელები და ჩვენ მივცემთ მას ქვიწეღანაც ერთი წლის მანძილზე უფასო მომსახურეობას თვითონ ამ ცენტრისას. აბა შემოვედით ბავშვებო. სათითაოდ შემოდით ხო გოგონებო? მე ვარ სამოდელო სარა გრაციას მოდელი. პარამეტრებს გეტყვით. მე 72 ვარ, 60, 60, 90. სახელი გვარი? ალიკა ლოშკავა, 15 წელს. პარამეტრები როგორ მითხარი? 60, 60, 90. 60 გაქვს კედი? გეშინება. ქვემოთ რა მითხარი ქედზე? 60 წელი და 88, 90. 90 იქნება, 88. ან უკვე დაგირეკავთ ჩვენ კარგით, მეორე შემოვიდეს, ხო? კი. მე ვარ სალომე ისაკაძე, ვარ 14 წლის სამოდელო სააგენტო გრაციას მოდელი. უამრავ ჩვენებებში. ოიმე. რა ხდება? რა ხდება? რა ხდება? რა ხდება? ეს არის იმის უდარებია, რო? ვინ არის ნატო ეს? ვინ არის ეს? მომისმინეთ ერთი წამი, ვინ ბრძანდებით თქვენ? რა სამი დამალებით ხო? თქვენ ირინა ბრძანდებით, ხო? ირინა. ჩვენ ვბრძანდებით. ერთი წამი თუ შეიძლება. ვინ ბრძანდებით? შეიძლება ქალბატონო. მეუბნება რომ ინგლისურზე დავდივარ. ეს არის ინგლისურზე დავდივარ. მე ვარ მშობელი. მე ვარ მამა. მე ჩამოვედი სოფლიდან. გასაგებია მე. მუშაობ დღე და ღამ. ბავშვი სვამდა. რა თქმა უნდა, ინგლისურზე დავდივარო, ინგლისურზე დავდივარო, მელაპარაკება და მე შემდეგ მოყევი ეს სოციალურია. ინგლისური თქვენ ასწავლით ინგლისურს. ირინა ხართ მონაშვილი, გიცანით მე თქვენ. დიახ. ხო? მე თქვენ მინდა თუ ვიცანით. ხო, გიცანით მე თქვენ. გამოდიხართ, როგორ გამოყავთ აქ ახალგაზრდობა? რა არის? თქვენ გინახიათ რა სწავლობენ აქ? რა სწავლობ ბიკინები გამოყვანილი, რა თქმა უნდა, მე ბიკინები გამოყვანილი. აქ ბიკინები მე ვმუშაობ, ენაცვალე. დააკვეთით გოგონას რა აცვია, არ აცვია ბიკინები. მე ხო ვიცი ჯერ ეს აცვია მერე ბიკინებს ჩააცვიებ. არ ჩაიცლევს, თქვენი ნებართვის გარეშე ბიკინს არ ჩაიცლევს. ამას რო უყურებ, ხო? აი ამას რო უყურებ. დაშვიდით, არ შეიძლება. მომისმინია, მომისმინეთ. ერთი წამით მომისმინეთ, მე მომისმინეთ. ერთი წამით თუ შეიძლება მე მომისმინეთ, ქალბატონო ირინა. როგორ შეიძლება თქვენ რას აკეთებთ? აი შემდეგ რას ვაკეთებ? რამდენი წელია? კითხე რამდენი წელია? რას ვაკეთებ? თქვენ ახლა მე მაყენებთ შეურაცხყოფას. არ გაყენებთ, რამდენი წლისაა? იმიტომ რომ მე ვარ ზუსტად ქართული კითხე რამდენი წლისაა? ოჯახი, რამდენი წლისაა? 15 წლისა. გასაგებია, დამშვიდით. რა თქმა უნდა, მე ეს აქ რო გამოვიდეს, მერე გამოიყვანთ ბიკინებით, მერე ჩემი სოფლიდან რო ჩამოვედი, მუზარი ყავს, ჩემი მეზობელი მისი გოგო, გამოვიდა, გამოიყვანეთ მერე ბიკინები და გაუთხოვარ და გავანირებ. რა? როგორ ექცევით? ესე ამას მიბრძანდით გარეთ. ეს არ არის დანაშაული. სახლში რომ არა, მიბრძანდით გარეთ. რა ქვია არ მოვა სახლში? არა, ბავშვს ხელი არ მოკიდოთ. ნუ ამყარებთ შვილს, ეს არის დანაშაული, ის კი არა ბავშვის ყავს დანაშაული. შენ მინახე, თავი დავანერე. ერთი წამით გადი თქვენ, გადი. თქვენ მომისმინეთ, მომისმინეთ. მიბრძანდით გარეთ, ძალიან ხო. წავი დამანერე შენ სახლში. ნატო შვილო გაჩერდი აქეთ. დააკაროთ ხელი არ დავაკარო კი არა. ეს იმიტომ რომ ამას ვაგებ, თქვენ პასუხს აგებთ ამის მე ვაგებ ეს არ არის გარყვნა. მე ამაზე ვაგებ საერთოდ ვის ელაპარაკა მის მსოფლიოზე გამოდიოდი ბიკინი. მერე მე გამოდიოდი თქვენ გადავიდეთ ეს ხალხი, მერე ეს ახლა გამიგინეთ წინი. წამოდი მამაჩემს ელაპარაკე და გაგიხსნით ეს მაგარე ვარ. ერთი წამით მომისმინეთ თქვენ მე. 1000 ადამიანი არსებობს და ესეთი ანგელოზი შვილები არ რა ანგელოზი შვილები ვსდი ამას მე უნდა ვასწავლო და მერე ამორჩეული ყავს ურიგებელ ერთ კაი გმირს და აქ რო დაინახოს ხო გადაირევა ის კაცი. ვინ კარგი ფიცური არ ნახავთ ხალხო გადავირიე 18 საუკუნეში ვარ ესეთი არაფერი არ მაინტერესებს თქვენ ვინ მოგიწვიეთ მოიწვიეთ. მე მოვიწვიე. მერე რომ მოიწვიეთ ქალბატონო რა არის ეს რა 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 რას ხედავთ ცუდს თქვენ ამაში? რას ქვია რას ხედავთ? ეხლა რა ძალიან მიბრძანდით რა. რა კომპეტენტურ ადამიანებს მე მის წინ იმასთან დაგარე მე არავის არ მე არავის არ მეშინია მე ჩემ შვილზე ვაგებ პასუხს მე ამას წამოდი შენ იცი ახაც საერთოდ წამოდი აქ გაანებეთ ბავშვს თავი. ხელი არ მოგიდათ რა არის ეს რა უბედურება აქ რა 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 ეს რა არის ჩვენს საბუთებს თუ რა ძალიან თხოვთ რა. ამას რა შენ რო ზოგიერთს არ ყავს მამა და ისინიც ასე უნდა დიახ გახდით ვაფშე ხო ვიცი მამა მყავს ისეთი რომ ვაიმე, რას ამბობ? ეხლა რომ დაურეკავ ხო მერე გაჩვენებს მამობა როგორია. მე მამაჩემი არ მეშინია რატომ არ გეშინია გაჩვენებს როგორ არ შეიძლება ესე მოქცევა. მიბრძანდით აქედან. მე არსად არ წავა. მიბრძანდით აქედან. არ წავა აქედან ყველა მე აქედან არ წავა. ვინ გეკითხება? ერთი ამის მართალია რას ქვია ვინ მეკითხება დღე და ღამე მეგობარია. და რა ვინ გეკითხება? დამშვიდით. დღე და ღამე მეგობარია იმან გამიკვიჭა იმან მე საერთოდ არ ვარ შვილის ღირსი მიბრძანდით. ყავს იმას მოდი მოდი გოგო შენ აქ. მამა ყავს. თავისი მამა ყავს წადი თავის სახლში იმას არ ელოდა. იმან გამიკვიჭა რა დაექვევოდა შენთან. რა უყვა რას ლაპარაკობ 15 დღე და ღამე ერთად იყო ქალბატონო ირინა და სად არიან თუ მე ვერ. სად სად? გამაგებინე თქვენ რა იცით? გამაგებინეთ მე შეურაცხყოფა იცით მე სად ვარ მოსული? თქვენ აქ მუშაობთ? მე აქ ვმუშაობ ხო? და რას მეუბნები ეხლა რომ შენზე ნაკლები მამა მყავს და შენზე ნაკლები გაზრდილი მე ჩემ შვილზე ვაგებ გადი ეხლა აქედან დრო ვერ ავიღებ ახლა სოფლიდან ჩამოსული მე ახლა ყველა მის შვილს ყველა მის მამას მიყედოს და მის შვილს მიბრძანდით აქედან, აქედან დაანებეთ ხელი. ხო გოგოს გეუბნები. ჩემი შვილია ეხლა მე რასაც მინდა იმას არა, მერე რა რომ შენი შვილია. სად არის გაუძახე როგორ გაუძახე მოდი მოდი გოგო არა შენ იმის მარია ყველაფერი. მოდით რა დამშვიდით, მოდით დამშვიდით და გამოდი გოგო. გოგონას წაიყვანეთ სადმე რომ ეს ადამიანი გავიდეს ეხლა. და რას უპირებთ? რას უპირებთ? სად უნდა დავ? არა, ეს გოგონა ჩემთან უნდა დარჩეს და ჩემთან იქნება. ეს რა არის ეს რა არის ეს გამაგებინე? რა არის ეს? არის და ეს არის კაბა. რა კაბა ეს არის? კაბა აცვია ყოჭაები ამას მეტი არ გაუხდია სახლში მეტით არ დადის. რა არის როგორ დის ამ კი, მაგრამ რას ხედავთ ამაში ცუდს? რა აცვია ცუდი ამ გოგონას? ცუდი აბა რა არის ასე რომ დაინახოს ბიჭი მერე ვინ წაიყვანს ამას მითხარი? კი, მაგრამ რა სისულელე აქ ელაპარაკებ და ვინ უნდა გამოდი ერთი, გამოდი შენ სად არის? 15 წლის გოგონა. რატო ხარ შავში არა არ და არ შვილს ვზდი მე ჩემებურად კაცო. მე თქვენ არ ვიცი როგორ ხარ გაზრდილი მე ჩემებურად ვზდი შვილს. შეურაცხყოფას ეხლა როგორ ვარ გაზრდილი რა გაჩვენებ ეხლა როგორ ვარ გაზრდილი. გაჩვენებ მე ვისაც კიდე დავა მე არა ვიცი მე ძალიან გთხოვთ რა. ისე გავზდი. ვინ გეკითხება თქვენ გამაგებინეთ? თქვენ ძალიან ცუდად ზდით თქვენ შვილს. ეს მე ვარ ერთი მშობელი და რამდენი ბავშვი ყავთ აქ? გასაგებია მე რა უპატრონი რა მე უპატრო. ოღონდ ვარ კაცო, ვერ. რატო გვაყენებთ შეურაცხყოფას? აბა რას ქვია ეს ახლა როგორ გამოდიოდა? როგორ გამოდიოდა და ადამიანი სწავლობს მოძრაობას აქ სამოდელო საგადო იმის იგ რაც ცუდი წარმოდგენა გაქვთ რაღაც დაუძახეთ მამ ბავშვს ეგ ის არის ეს ვის უნდა დაუძახოთ? დაქანი აღარ დააწევს სახლში. დაუძახებდი მოდი. მოდი აქ, მოდი თქვენ. დამშვიდით რა ძალიან. შემოდი შენ არ ამის დაქანი რო ერთი მაიკო თუ რა ქვია ეგ. გამოიყვანეთ ერთი. არ უნდა იცით რა არის? რა არის? აბა გავაგიოთ თქვენ სახლში. ვაიმე ძალიან თხოვთ რა არ მაინტერესებს ახლა აქ ბატონო მე ახლა აქ მოსული ვარ ახლა ეს მუშაობ რა არის რა არის? რას აკეთებთ? ეს რა არის? ეხლა მე აი ახლა ყველა მოშე შენ წადი სახლში. ვაიმე ბავშვს ნუ ექცევით ესე ბავშვი. დავალ ახლა ყველა აქედან არ გადამიდეთ. აი მე ეს რა დღეში ვარ? დედა. ახლავე დავულებე მაცადე. დაწყნარდი, დაწყნარდი. აღარ მინდა ეს გიორგი. ცოტა ხანში ვცემდით. პირობას ვიძლევ. ეხლა ვფიქრობ, რომ ძალიან ცუდები ხართ ყველა.